მოგესალმებით მეგობრებო, იმედი მაქვს რომ ყველანი ძალიან ძალიან კარგად ხართ. დღეს უნდა გესაუბროთ აპრილში წაკითხულ მესამე წიგნზე, რომელიც გახლავთ სელინჯერის უკვდავი რომანი, თამაში ჭვავის ყანაში. ეს რომანი ორჯერ ითარგმნა ქართულად, პირველად თვალწდები 60-იან წლებში გამოიცა, მაშინ თამაში ჭვავის ყანაში ერქვა, ხოლო შემდეგ, როდესაც უკვე ცოტა უფრო მოგვიანებით ითარგმნა, შემდეგ სახელად დაერქვა ყდის პირას ჭვავის ყანაში. თუმცა სათაური მაინც არ კარგავს თავის მნიშვნელობას, ალბათ რამდენჯერაც არ უნდა თარგმნონ და რამდენჯერაც არ უნდა შეცვალონ, რადგან ის მთავარი აზრი, რასაც ნაწარმოები ატარებს, სწორედ რომ სათაურში აი ამ ჭვავის ყანაში არის გაჟღერებული, რადგან ეს ყანა მდებარეობს იმ ადგილას, სადაც არის უბსკრული გადასავარდნი და ძალიან ფრთხილად თუ არ იქნები აი ამ უბსკრულში ჩავარდნისგან მთავარი გმირივით თავს ვერ დაიცავ. ეს არის ერთ-ერთი ძალიან ძალიან საინტერესო ნაწარმოები, პირადად ჩემთვის ეს აღმოჩნდა ის წიგნი, რომელიც შეიძლება ვთქვა, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი ოდესმე წამიკითხავს და აუცილებლად გეტყვით, ასე რატომ ვფიქრობ. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ნაწარმოები იკრძალებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რადგან ფიქრობდნენ, რომ მასში ძალიან ბევრი ძალადობის შემცველი სცენა იყო, რაც არ შეიძლებოდა, რომ მხატვრულ ნაწარმოებში ყოფილიყო და თითქოს და ახალგაზრდებზე ძალიან ბოროტზე გავლენას ახდენდა. 1961 წლიდან 1982 წლამდე დაახლოებით ეს რომანი ფაქტობრივად არ იყიდებოდა, მისი წაკითხვა და შეძენა იკრძალებოდა, ასე რომ აი ასეთ საინტერესო ნაწარმოებთან გვაქვს საქმე. კიდევ ერთი სკანდალი, რომელიც ნაწარმოებს უკავშირდება, არის ჯონ ლენონის მკვლელობა. როდესაც ჯონ ლენონის მკვლელი დააკავეს, მას ხელთ სწორედ სელინჯერის ეს რომანი ჰქონდა. ეს არის ერთადერთი რომანი ავტორის, თუ არ ვცდები, რომელმაც ფაქტობრივად მის სახელს უკვდავება მოუტანა და ყველა დროში მის მიერ შექმნილი მთავარი პერსონაჟი, რომელიც რომანში ჰოლდენ კლიფოლდის სახელით გვევლინება, გააცოცხლა. ზოგადად მხატვრული ლიტერატურა მდიდარი არის ძალიან ბევრი ჟანრით, ძალიან ბევრი სიუჟეტით. ზოგიერთი წიგნი შეგიძლია წაიკითხო უბრალოდ იმიტომ, რომ დროსასიამოვნოდ გაიყვანო რაღაც თითქოს იმოგზაურო ჯადოსნურ მხარეში, ახალი შეგრძნებებით, შთაბეჭდილებებით აივსო. ზოგიერთი წიგნიც უნდა წაიკითხო იმიტომ, რომ ისწავლო შენი პოზიციის დაცვა, თვითგამოხატვა, სამყაროსთან კომუნიკაცია შეძლო უფრო მარტივად და ძალიან ხშირად არის ასეთი წიგნები, რომლებიც გვეხმარება, რომ საკუთარ თავში გავერკვეთ, ვებრძოლოთ იმ სიყალბეს, რომელსაც ჩვენს ირგვლივ ხედავთ. და ზუსტად ერთ-ერთი ასეთი ნაწარმოებია თამაში ჭვავის ყანაში და მთავარი პერსონაჟის ყველაზე დიდი პრობლემაც ის არის, რომ მას საშინლად აღიზიანებს ის თვალთმოქცობა, ის მოჩვენებითობა, ის სიყალბე თანამედროვე ენაზე რომ ვთქვათ, რაც ეს სიტყვა ახლა ძალიან მონდაშია, რასაც საზოგადოებაში ხედავს. ეს არის ის ადამიანი, რომელსაც არც ხალხთან ურთიერთობა შეუძლია, მაგრამ ვერც ხალხის გარეშე ვერძლებს და ესე გახლეჩილია და ფაქტობრივად საკუთარ თავს ეომება მთელი ნაწარმოების მსვლელობის განმავლობაში. ჰოლდენ კლიფოლდი, ასე ქვია წიგნის მთავარ პერსონაჟს, რომელიც უკვე ვახსენეთ, იგი გახლავთ 16-17 წლის მოზარდი თინეიჯერი, რომელსაც აქვს თავისი მკაფიო შეხედულება სამყაროზე, ურთიერთობებზე, ადამიანებზე და საკმაოდ დიდი გამოცდილება ამ ყველაფერს ძალიან ისე თითქოს და სახალისოდ გვიზიარებს. ნაწარმოებში რომანში შეხვდებით თანამედროვე სლენგს, ჟარგონებს, მოკლედ ეს არის ის ნაწარმოები, რომელიც ფაქტობრივად ყველა დროში ალბათ იქნება თანამედროვე. რომ არ მცოდნოდა, რომ ავტორმა 1951 წელს დაწერა ეს რომანი, ნამდვილად ვიფიქრებდი, რომ კითხულობდი ერთ-ერთი ჩვენი დროის შემოქმედის ნაწარმოებს, რადგან ეს არის ის ნაწარმოები, რომელსაც დრო ნამდვილად არ ეხება. ფაქტობრივად ყველაფერი არის იმდენად რეალური, იმდენად ნამდვილი, რომ თითქოს აი სადღაც შენგან მოშორებით ხდება ნაწარმოებში აღწერილი ამბები. ჰოლდენ კლიფოლდი, როგორც უკვე ვთქვით, არის თინეიჯერი, ის გარიცხეს კიდევ ერთხელ სასწავლებლიდან და სწორედ აი ამ სცენით იწყება ნაწარმოებში თხრობა. რომანი დაწერილი არის პირველ პირში, რადგან ეს იმ ტიპის ნაწარმოებია, როდესაც მართლა უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ის, რომ ყველაფერს ხედავდე პერსონაჟის თვალით და მისი გულით გრძნობდე ყველაფერს. ჰოლდენ კლიფოლდი არის საკმაოდ რთული ადამიანი, რთული იმხრივ, რომ მართალია ძალიან კარგად ცრუობს და საკუთარ თავში თითქოს თან არ მოსწონს ეს თვისება, მაგრამ თან აღფრთოვანებულია იმით, რომ არაჩვეულებრივი მატყუარაა და ფიქრობს, რომ ძალიან კარგად გამოსდის სხვებისთვის რაღაც ისეთი როლის შექმნა საკუთარ თავზე, რაც სინამდვილეში არ გააჩნია და სინამდვილეში ასეთი არ არის, მაგრამ მაინც ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წრფელი ადამიანი, ყველაზე ისეთი რომ ვთქვათ, ყველაზე
ძალზე ნამდვილი, რომელიც ვერაფრის დიდებით ვერ ეგუება მოჩვენებითობას სიყალბეს და აქვს ძალიან დიდი პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ. ნაწარმოების პირველივე გვერდებზე ხედავთ კონფლიქტს. აქ არის მისი ოთახის მეგობარი, რომელიც მას თხოვს, რომ დაუწეროს თემა, ეს არის ოთახის აღწერა, სადაც ისინი ცხოვრობენ, რომ შემდეგ აჩვენონ თავის ხელმძღვანელს. ჰოლდენი არის ის ადამიანი, რომელიც ყველაფერს ისიაკეთებს, როგორც მას უნდა და საერთოდ არ აინტერესებს სხვისი აზრი, დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ამიტომ ადგება და აი ამ თემას დაწერს თავისი გარდაცვლილი ძმის ხელთათმანზე. რა თქმა უნდა, სტერლეიტერი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდება, ეტყვის, რომ კიდევ ერთხელ გადამაგდეო და ასე როგორ შეიძლებაო, და შესაბამისად თვითონაც რაღაც შურისძიების ნაბიჯს გადადგამს და იმ გოგოსთან დაგეგმავს შეხვედრას, რომელიც ძალიან მოსწონს ჩვენი რომანის მთავარ გმირს. რა თქმა უნდა, ჰოლდენს ეს ამბავი გააცეცხლებს, ეს მას მოსვენებას არაძლევს და მოკლედ იმ საღამოთი მოუვათ ჩხუბი. ეს არის მისი წამოსვლის წინა საღამო, მომდევნო დღეს მან უკვე სასწავლებელი უნდა დატოვოს და მეორე დილით, როდესაც თავის ბარგს, რაც ჰქონდა, ჩაალაგებს, სასწავლებელს ტოვებს, ამ დროს უკვე ცხვირი აქვს გატეხილი და ქუჩაში თოვლით გაიწმინდავს ამ თავის დასისხლიანებულ სახეს. რა თქმა უნდა, ხალხის გაკვირვებასა და აღშფოთებას იწვევს ეს სცენა, მაგრამ მისთვის ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი არის თითქოს და ყოველდღე ხდებოდეს მის ცხოვრებაში მსგავსი რამ. ვაგონში შეხვდება თავისი ერთ-ერთი ნაცნობი ბიჭის დედას, რომელიც საკმაოდ კარგად გამოიყურება, მიუხედავად იმისა, რომ მასზე ასაკიც საკმაოდ უფროსია. თითქოს ცდილობს, რომ ეს ქალი მოხიბლოს, თავი მოაწონოს და საერთოდ არ ადარდებს თავისი ასაკი, მაგრამ ასაკი მაინც ახსენებს თავს. ნიუ-იორკში ჩასული უკვე ხვდება, რომ სახლში ვერ დაბრუნდება, მშობლებს ვერ ეტყვის, რომ სასწავლებლიდან კიდევ ერთხელ გამოაგდეს. ასევე ყავს პატარა და, რომელიც ყველაზე მეტად უყვარს. ეს არის ერთადერთი პერსონაჟი, რომელშიც ჰოლდენი ვერ ხედავს ვერანაირ სიყალბეს, ბოროტებას და ძალიან განსხვავებული დამოკიდებულება აქვს თავისი უმცროსი დის მიმართ. მაინც ხდება ისე, რომ უმცროს დასთან შეხვედრას ახერხებს, სახლში მიდის, როდესაც უკვე ხედავს, რომ სხვა გამოსავალი აღარ არის, მანამდე უსახლკაროც იქნება. ასევე მეგობარ გოგოსაც იმდენად აწყენინებს, რომ მასთან ყველანაირ ურთიერთობის სურვილს დაუკარგავს. რაღაც დროის შემდეგ კი მოუბოდიშებს, მაგრამ როგორც იტყვიან, ქალს რომ გულსატკეს, შემდეგ უკვე ძალიან ძნელია შემორიგება. გავა ძალიან ბევრი დრო, საკმაოდ ბევრ საინტერესო პერსონაჟს გაიცნობთ ნაწარმოებში, ბევრი რამ მოხდება, რაც საკმაოდ საინტერესო და წასაკითხია და ძალიან ბევრ რამეზე შეგიძლიათ რომ პარალელი გაავლოთ. ასევე კითხვის დროს გექმნება ისეთი შთაბეჭდილება, თითქოს შენ ხარ მთავარი გმირის ადგილას და გამუდმებით ფიქრობ, აი მის მაგივრად შე რომ ყოფილიყავი, როგორ მოიქცეოდი, რანაბიჯს გადადგავდი. და ეს არის ერთ-ერთი ის ნაწარმოები, რომელიც ძალიან ბევრ საჭირო საკითხზე გაფიქრებს. გამოჩნდება კიდევ ერთი საინტერესო პერსონაჟი, რომელსაც ჰოლდენი მიეჯაჭვება, თუმცა სამწუხაროდ მისგანაც იგივე დამოკიდებულებას ვერ მიიღებს. საბოლოო ჯამში ჰოლდენი არის ის ადამიანი, რომელიც მარტო რჩება საკუთარ თავთან, თავის ფიქრებთან, თავის დამოკიდებულებებთან, აი ამ თავის პროტესტთან, გარე სამყაროსთან მიმართებაში და ერთადერთი ადამიანი, რომელიც როგორც აი რაღაც ღულზა, როგორც რაღაც სიცოცხლის აზრი, რომელიც მის სამყაროში არსებობს, არის ისევ მისი უმცროსი და. შემდეგ, როდესაც ხედავს, რომ მის დას ძალიან ცუდი მომავალი ემუქრება, რადგან ძალიან ცუდ არჩევანს აკეთებს, უცებ მიხვდება, რომ თვითონ აი ამ თამაშის დროს ოფსკრულში უკვე ჩავარდა, მაგრამ ახლა შეუძლია, რომ მასზე უმცროსებს, ბავშვებს, სხვა ადამიანებს დაეხმაროს და აი ამ ოფსკრულისგან დაიცვას. და პირველი ადამიანი, რომელსაც იგი გადაარჩენს, არის მისი და. ძალიან საინტერესოდ მთავრდება ნაწარმოები, ფაქტობრივად ყველა ადამიანს აქვს საშუალება, ვინც ამ წიგნს წაიკითხავს, შემდეგ ისე დაალაგოს მოვლენები, როგორც თვითონ გაუხარდებოდა და როგორც მისი წარმოდგენით იქნებოდა სწორი. პირადად ჩემთვის ეს არის წიგნი იმის შესახებ, რომ აუცილებელია იპოვოს საკუთარი თავი, გამოხატო შენი დამოკიდებულებები და ყოველთვის გახსოვდეს, რომ შენს ცხოვრებაზე პასუხისმგებელი ხარ მხოლოდ და მხოლოდ შენ. ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი წიგნი, რომელიც ახალგაზრდებმა აუცილებლად უნდა წაიკითხონ. შეიძლება უფროსმა თაობამ, განსაკუთრებით აი ადამიანებმა, ვისაც რაღაც უკვე სტერეოტიპები აქვს, რაღაც თავისი კონკრეტული ხედვა გააჩნია მთელ რიგ მოვლენებთან დაკავშირებით, ისე ვერ აღიქვან, როგორც ახალგაზრდა აღიქვამს ამ ნაწარმოებს. ამიტომ ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი
ტიპის ციგნია, რომელიც ადამიანმა აუცილებლად უნდა წაიკითხოს. ჰოლდენს რაც შეეხება, ეს ის პერსონაჟია, რომელიც შეგიყვარდება მიუხედავად ყველაფრისა, რადგან არის ძალიან ნამდვილი, ძალიან წრფელი, ძალიან საინტერესო პერსონაჟი. ზოგადად ესეთი პერსონაჟები ძალიან იშვიათად გვხვდებიან ხოლმე ნაწარმოებებში. და რაც ყველაზე მთავარია, ზოგჯერ როდესაც წიგნს კითხულობ, გაქვს ისეთი შთაბეჭდილება, რომ აი ეს ამბავი ხდებოდა ოდესღაც, მაგრამ მაინც მწერალმა შენთან რაღაც მოიტანა. როდესაც კითხულობთ სელინჯერის ამ რომანს, გვაქვს ისეთი განცდა, თითქოს აი ეს ამბები, რაც 1951 წელს აღწერა მწერალმა, აი ჩვენგან მოშორებით, ან ჩვენს სიახლოვეს სადღაცას ხდება. მოკლედ არის არაჩვეულებრივი წიგნი, ამიტომ ვთვლი, რომ თუ კი ოდესმე დაინტერესებულ ხართ ამ რომანით, აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. ნამდვილად ვერ ხვდები აქამდე, რატომ არ წავიკითხე, რატომ ვფიქრობდი, რომ ეს არისო ის ჟანრი, რომელიც ჩემთვის იყო განკუთვნილი, რომელიც მე მომეწონებოდა, რადგან ეს ერთ-ერთი ის წიგნია, რომელიც ერთღამეში წავიკითხე, უდიდესი სიამოვნება იყო კითხვის პროცესი და ვთვლი, რომ ერთ-ერთი გენიალური ნაწარმოებია და რა თქმა უნდა, მხოლოდ მე არ ვარ, ვინც ამას ასე თვლის. სწორედ ამ ნაწარმოებმა მოუტანა უკვდავება მის ავტორს, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს. ნამდვილად არ ვთვლი, რომ ეს არის ის რომანი, რომელიც უნდა იკრძალებოდეს და ასე შემდეგ. ზოგადად ვეთანხმები აი მოსაზრებას, რომ ლიტერატურა ადამიანში, ადამიანის გულში აღმოაცენებს და ზრდის იმას, რაც ამ გულში უკვე არსებობს. ეს არის ან სიკეთე, ან ბოროტება. ასე რომ მხოლოდ წიგნის ბრალი არ არის ის, რომ ვიღაცამ ვიღაც მოკლა, ან ვიღაცამ რაღაც ჩაიდინა. წიგნი არის ის სულიერი საკვები, რომელიც უბრალოდ გვეხმარება გამოკვებოთ ჩვენი პიროვნება და უფრო მეტად წარმოვაჩინოთ საკუთარი თავი. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო. არ მინდოდა, რომ სიუჟეტზე დაწვრილებით მესაუბრა, რადგან ისედაც ძალიან მსუბუქად იკითხება და ვფიქრობ, რომ ჯობია თქვენ თვითონ წიგნის კითხვის დროს გაეცნოთ პროცესებს, გაეცნოთ პერსონაჟები და თქვენი რაღაც სუბიექტური დასკვნები გამოიტანოთ, მაგრამ ეს ის წიგნია, რომლის წაკითხვას მართლა მთელი გულით გირჩევთ. შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ ორ წიგნზე, რომელიც უნდა წამეკითხა აპრილის თვეში. ეს არის „ქარწაღებულნი“ და „ნუ მოკლავ ჯაფარას“, ასე რომ ვფიქრობ, ჩვენი შემდეგი ვიდეოც იქნება საკმაოდ საინტერესო. მიყვარხართ ძალიან და გისურვებთ ბედნიერ და ლამაზ დღეებს. ნახვამდის.